საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის დასუს ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის ორგანიზებით ნინო ლიპარტელიანის წიგნის ქართველი და უცხოელი მეწარმეების სამეურნეო საქმიანობა საქართველოში პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციაზე ავტორმა დეტალურად ისაუბრა 19-20 საუკუნის საქართველოს ეკონომიკურ და სამრეწველო საქმიანობაზე, ასევე ამ პერიოდში მოღვაწე ქართველი მწერლების ღვაწლზე. ღონისძიებას დასუს ადმინისტრაციის სკოლებისა და თვითმართველობის წარმომადგენლები, ასევე დასუს სტუდენტები ესწრებოდნენ. დღეს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში მნიშვნელოვანი დღე იყო, როცა ჩატარდა ჩვენი კოლეგის ქალბატონ ნინო ლიპარტელიანის და ბატონ მამუკა ჯოლბორდის წიგნის ქართველი და უცხოელი მეწარმეების სამეურნეო საქველმოქმედო საქმიანობა საქართველოში განხილვა. აუდიტორია წარმოდგენილი იყო სტუდენტობით, პირველ რიგში აკადემიური პერსონალით, ადმინისტრაციით და მეტად კარგად მიიღო ეს წიგნი ჩვენი უნივერსიტეტის საზოგადოებამ. იყო დიდი ინტერესი, იყო ქართველ მეცენატ მეწარმეებზე საუბარი, რომელიც არათუ წარსულში სჭირდებოდა საქართველოს, არამედ დღესაც განსაკუთრებით სჭირდება.